საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამ ხარეზე. ძალიან რბილად უნდა იმ ნამდვილად რა უნდა თქვა რომ რა შემრალე დედამიწა თუ რკვალია ტრიალებს არის ძალიან თავისუფალი სიმღერა ფორმაც თითო უნდა დაალაგოს მისამღერიც თითო უნდა მოძებნოს და ფრაზებს თითო უნდა შეადგინოს ის გამოცდა რაც ამ სიმღერის წინაშე მოუწევს ლეონს ვფიქრობ რომ რაღაც გამოცდილებას მიანიჭებს აუცილებლად მე ესე გაკეთებ ლევან მასპინძელაშვილი Pega, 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 pega
არმსმენია არადროს არსად. არსმენ. ნინი, ხო? თუ შეგიძლია. რა ქნარა ჩემი ბრალია, დედა მიცა თუ გვალია, ტრიალე. ეხა ზაზამ რა გვიმღეროს. მე მგონი სიმღერას სიმღერა ჯობია შევაფასო, ხო? მოდი მე ვიტყვი ესე. ეს გამოსვარი დღევანდელი საკონკურსო დღის ჩემპიონი. შენ ხარ დღევანდელი დღის ჩემპიონი. მადლობა. ეს მარტო ჩემი აზრი არ არის, ყველას მე მგონი ჟიურის წევრების დამეთანხმებია. და რაც მთავარია, მინდა გითხრა რომ ის რაც მე და ყველა მაყურებელს მოწონ შენში რომ შენ ხარ ძალიან გულწრფელი და პატიოსანი კონკურსანტი მსმენელის წინაშე და შენი სულის და ხმის ერთიანობა ამიტომ არის ძალიან მისაღები და გასაგები და ბუნებრივი ყველა მსმენელისათვის და ამიტომ იყო რომ დღევანდელი შენი შესრულებას იყო ძალიან რეალური, ძალიან აუთენტური. შენი როკოკალი ასე მოუხდა ნინოს ხმა ჩაანაცვლა ამ სიმღერაში და მე ვფიქრობ ფანტასტიკური ჰიტი გამოვიდა. საქართველოში რო ჩარტები არსებობდეს როგორც ესეთი, ეს სიმღერა იქნებოდა ხვალ პირველ ადგილზე ჩარტებში და დარჩებოდა მინიმუმ ერთი თვე პირველ ადგილზე. მადლობა ასეთი შეფასებით. ჩვენ ჩემპიონს ახლა ჭირდება თქვენი მხარდაჭერა, შენი გულშემატკივრები, ჩვენი მაყურებლის მხარდაჭერა. ეს ყველაფერი უნდა გადაიზარდოს ზარებში და ყველას მიმართა, ვისაც მოეწონა ლევანის ნამღერი. თუ გსურთ რომ ლევანი დარჩეს ამ პროექტში, შევიდეს ტოპ 5-ეულში. ახლავე მოიმარჯოთ მობილური ტელეფონები და დაურეკეთ ლევანს ნომერზე 093-700-006. თან ყველა მობილური ოპერატორის აპერატი შეგიძლიათ რომ ლევანს დაურეკოთ. ბილაინმა მოგცა ამის საშუალება.